გამარჯობა, სარბელის პოდკასტის დრო. რაფასად გაიყიდა ლევან ყერნია თბილისის ლოკომოტივიდან გერმანულ ჩალკეში. როგორ წავიდა გიორგი მამარდაშვილი ვალენსიაში. ეს და კიდევ ძალიან ბევრი საინტერესო ამბავი. დღეს ჩვენ სტუმარია თბილისის ლოკომოტივის პრეზიდენტი ბატონი ლექსო თოფურია. ლექსო, გამარჯობა. მოგესალმებით ჩვენ სტუდიაში. როგორ ხართ? კარგად, მადლობა, გამარჯობა. როგორ გაატარეთ ახალი წლები? კარგად, რა ვიცი, ცოტა დაძაბულად, მაგრამ არა უშავს. დაძაბულები ვართ ყველა. ლექსო ბატონო, რა ხდება ლოკომოტივში? რაღაც მნიშვნელოვანი სიახლეები გაქვთ? ლოკომოტივში პრინციპში ახალი მწვრთნელი დაინიშნა, გიორგი გეგუჩაძე. ახალგაზრდა სპეციალისტია. საფეხბურთო ოჯახიდან არის. გიას გეგუჩაძეს ყველა ძალიან კარგად ვიცნობთ. და მისი ორი ძმაც ფეხბურთელია რა. გიორგის ორივე ძმა, ერთი ჩვენთან არის ლოკომოტივში თამაშობს და მეორე საბურთალოში. გიორგი 31 წლის არის, მე მგონი, თუ არ ვცდები. ახალგაზრდა სპეციალისტი არის. განათლებული ბიჭია და რა ვიცი, ჩვენ ძალიან გვიხარია, რომ ის ჩვენ შემოგვიერთდა. და პრინციპში გონია, რომ რაღაცას ახლებურად მიუდგება, დაგვანახებს და ზოგადად გონია, რომ კარგი მიმართულება ახალგაზრდების ეს პროცესში ჩართვა რა, ვთქვათ, ახალგაზრდა მწვრთნელების, რომლებსაც უკვე ამდენი ხანია პროლიცენზია გააჩნიათ და მე მგონი რაღაცა ახალი ნაბიჯია რა. ესე ლოკომოტივს სულ გამოირჩეოდა ახალგაზრდების დაწინაურება. სულ პატარა იყო, 16 წლის იყო, მახსოვს, რომ მამას ეხმარებოდა ხოლმე და 16 წლისამ ფაქტიურად დაიწყო მწვრთნელობა და აქ მეც აღნიშნავდი მართლა კარგი, ანუ ზარდი სპეციალისტი უნდა იყოს წესით და ნახოთ, აბა ლოკომოტივში პირველი მისი კლუბია და ასე ვთქვათ დიდ დონეზე რა, პროფესიონალურ დონეზე, მთავარი მწვრთნელი როცა არის და როგორც ვიცი, მაისურაძის თანაშემწეც იყო იქ თანხმობის კურსებზე, ხო? კი, იქ იყო თანაშემწე, მე მგონი მე ბათუმში იყო. გიას ეხმარებოდა და ზურგი აქვს ისეთი სერიოზული. და ისე ძმები მწვრთნელი და ფეხბურთელი ცოტა იშვიათი თემა უნდა იყოს. კარგად დასაძებნია ეგენი. არის თუ არა პრეცედენტები არ ვიცი. ჩვენც ვფიქრობდით, რაღაც ვერ გავიხსენეთ რა. მანამ დანიშნავდით გიასთან ხო არ ქონიათ რამე კონსულტაცია? იცით, არ ქონია პრინციპში არანაირი კონსულტაცია. ეს იდეა ზოგადად დაიბადა რაღაცა ძალიან მოულოდნელად ჩვენმა ერთმა მეგობარმა გვირჩია, ასე ვთქვათ. და ჩვენც პრინციპში რაღაცა გავბრაზდით, რომ ჩვენ თვითონ რატო არ ვიფიქრეთ ესეთ რაღაცაზე. მოკლედ ხო, ესე მოხდა და მე შეხვედრაც მოხდა, გავიცანით, ჩვენ მე არ ვიცნობდი. გიორგი ყიფიანი იცნობდა, მაგრამ რა ვიცი რა, ყველაფერი პირველად შანსი ეძლევა აგერ ისე ტრენერი და კარიერის დასაწყისი. ხო, ბატონო ლექსო, ეს ბოლო 2 წელიწადი ისე გამოვიდა, რომ ლოკომოტივი ლიგა 2-ში იყო და იქაც წამყვან პოზიციებზე არ იყო, უფრო ქვემოთ იყო ხოლმე. პლეიოფიც მოგიწიათ, რომ მესამეში არ გვარდნილიყავით და აი წლეულს რას ველოდებით და თუ არის რეალურად იმის პერსპექტივა, რომ ცოტა უფრო უკეთესი გუნდი გახდეს. მე მგონია, რომ პერსპექტივა როგორ არ არის, რომ უკეთესი გუნდი გახდეს, პრინციპში ჩვენ რა ვიცი, სტაბილურად რაღაცა კონკრეტულ დონეს ვინარჩუნებთ იმ კუთხით, რომ ვთქვათ რაც ჩვენ კლუბ შეგვიძლია გავაკეთოთ, ვთქვათ, სავარჯიშო, ვთქვათ, პირობები, დროზე ყველაფრის გაკეთება, რა ვიცი რა. ერთადერთი ამ ბოლო 2 წლის განმავლობაში ვერ ვახერხებთ შეკრებებზე წასვლას, მაგრამ ყველაფერი დანარჩენი, ასე ვთქვათ, ასე თუ ისე უზრუნველყოფილია და
რა ვიცი რა ბიჭებზეა დამოკიდებული და თვითონ პროცესებზე როგორც წარიმართება და ეხლა რო თქვა რომ რაღაცა გეგმებზე კონკრეტულად ვისაუბრო მე მგონი არ იქნება მართალი თუმცა ყველა სეზონი იმით იწყება რომ გადმოსვლა კი არის გეგმებში და როგორც გამოვა ისე გამოვა ხო კი იყავით ახლოს ისე რა ვქვია ახლოს ვიყავით გავარდნასთან ხო გავარდნასთან და აკეთაც ისე არა ისე დაამთავრეთ ესა კი ახლოს ვიყავით გავარდნასთან და ბოლო 5 თამაში ძალიან კარგად ითამაშეს 4 თამაში მოვიგეთ და ერთი ფრედ ვითამაშეთ და სწორედ ესეთი რაღაცებია გასაკვირი რომ ვთქვათ როგორ ხდება ხოლმე რომ მთელი სეზონი ესეთი რაღაცა არ იყო დამაკმაყოფილებელი და მე ბოლოში უცებ გამოსწორდა ესე ვთქვათ რა. ლექსო ბატონო მე-4 ადგილზე დაამთავრეთ ხო ეს ვიგულისხმა ეს ლიგა და მივხვდით ამისა ნახევარი გუნდი გაუშვით ხო რაღაც ესა ძირეული ცვლილებები მოხდა ასე ვთქვათ ნალზე ვქვით და კი ბატონო ამას გარდა დირექტორი დანიშნეთ ხო ახალი სპორტული დირექტორი კი ბატონო ესე იგი ხო ეს რაღაცა გაახალგაზრდავების პროცესი ეს როგორ ვთქვა რა კარგი ფინანსური მდგომარეობიდან გამომდინარე არ არის რასაკვირველია და ეს მაგრამ თავარია ის რასაც დაპირდები ფეხბურთელებს შეასრულო და კონკრეტულად ეს მიმართულება ქონდეს და რაც შეეხება ახალგაზრდებსაც იმათმაც ძალიან დიდი გამოცდილება მიიღეს ახლა ამ ბოლო 3 წლის განმავლობაში და ჩვენ ვფიქრობთ რომ მეორე ლიგაში თამაში შეუძლიათ თავარია როგორ აეწყობა გუნდი და როგორ სწორად წარიმართება პროცესები რაც შეეხება გადანაცვლებებს კი არა და ახალი ხალხის დანიშვნას მენეჯმენტში და ამ გვიხარია რომ ნიკა ჭანტურია გახდა სპორტული დირექტორი ნიკა ძალიან დიდი ხანია ლოკომოტიველია რა ვიცი ვიტყოდი რომ ერთი ალბათ 12 წელიწადია ვიცნობ მას გარკვეული პერიოდი დინამოშიც იყო დინამოს კაპიტანიც იყო მე იქ ტრავმა მოუვიდა მე ისევ ჩვენთან დაბრუნდა და ეხლა დაასრულა კარიერა და რა ვიცი წარმატებებს უსურველებ ამ პოზიციაზე იმიტომ რომ თვლით რომ მაგას ნამდვილად შესწევს იმის ძალა რომ ეს ამ პოზიციაზე კარგად ითამაშო კარგად გაართვას ამას თავი და მით უმეტეს რომ იცნობს ყველა ფეხბურთელს და ძალიან ახლო ურთიერთობა აქვს. ესეც გონია რომ რაღაცა კუთხით სიახლეა და შევხედავთ. გაამართლებს თუ არა ეს. ან ერთ-ერთი ყველაზე ჩემთვის ერთ-ერთი გამორჩეული ადამიანია. მერთხელაც ადრე ხომ მოუყევი და ახლა ექსო ბატონსაც ვეთქვი რაღაცა ინტერვიუზე დაურეკე. ნიკას. მაშ თამაშის ევროპის ჩემპიონატის შემდეგ. სპილე ევროპის ჩემპიონატის შემდეგ და თუ შეიძლება მეთქი და ბოდიში მომეხადა ხვალ გამოცდა მაქვს მეცადინეობ რა ვკითხულობ რაღაცასო და მეეო და ესე დამეთანხმები ცოტა ის იყო რა ისე კომუნიკაბელური ადამიანიც არის არა როგორი სასიამოვნო იყო რა ეხლა რო გეუბნება რომ ეს ხვალ გამოცდა მაქვს და ხვალ თუ ზეგ რაღაც მეცადინეობ მოკლედ და ესო და ბატონლექსო აი რა მაინტერესებს აი თქვენი ძალიან ბევრი ისეთი ახალგაზრდა თქვენგან წასულა და ერთ-ერთი მოდი დავიწყოთ ლევან ყენიათი რომელიც შალკეში გაიყიდა ლოკომოტივიდან და ძალიან ხშირად არის ხოლმე კამათი რამდენად გაიყიდა 3 მილიონ ევროდ გაიყიდა არ მოიდგინე მაშინ ეხლა არ იყიდება მაგ ფასად ესენი რა ვქვია ხო ოფიციალურად რაღაც სხვა თანხა ეწერა და ამას წინათ უმტკიცებდი არა მეთქი ძვირად გაიყიდა მეთქი ოფიციალურად აწერია 3 მილიონ ევროდ გაიყიდა და ეს თანხა კი გადაიხადეს 3 წლის განმავლობაში მილიონი, მაგრამ საბოლოო ჯამში იყო 3 მილიონი ევრო და ხო, რასაკვირველია, ხა იმ დროისთვის ძალიან დიდი თანხა იყო და რა ვიცი. ლევანი ხა
ესპანეთში არის, აგრძელებს თავის კარიერა უნდა რომ გააკეთოს როგორც მწვრთნელმა და რა ვიცი რა, გვაქვს კონტაქტი და ძალიან ნიჭიერი კაცია და აუცილებლად ამ საქმეშიც ბევრ რამეს მიაღწევს დარწმუნებული. ხო და წარსული ამბავია და შალკეს გარდა რა გუნდები იყვნენ მაგ დროს? შალკეს გარდა იმ კონკრეტულ შემთხვევაში არავინ არ იყო. ანუ იმ დროისთვის ლევან კობიაშვილი თამაშობდა შალკეში და ეს კონტაქტი შედგა გიორგი კიკნაძის მეშვეობით, რომელიც ბიძა. ხო, ბიძა ლევანის და რა ვიცი რა, ერთად ჩავედით და ერთად მოველაპარაკეთ და ტოპმელერის ხელი სხვა ერია მაგ. ტოპმელერის ხელი ერია იმ კუთხით, რომ ტოპმელერმა ძალიან ადრე მისცა ლევანს ნაკრებში თამაშის შესაძლებლობა და ეს რასაკვირველია, ძალიან მნიშვნელოვანი იყო ტრანსფერისთვის და პრინციპში ეს ტრანსფერიც იმის შემდეგ განხორციელდა, როდესაც შოტლანდიასთან ითამაშა ლევანმა აქ თბილისში და მგონი ბოლო 30 წუთი ათამაშა ტოპმელერმა და ძალიან კარგად ითამაშა ეს თამაში. თითქმის ითამაშა. 2-0 რომ მოვიგეთ. ბოლოს შეცვალა მე-80 წუთი. ხო, შეიძლება ვცდები, მაგრამ ხო, აი რა ვიცი, მოკლედ მაგრად ძალიან მაგრად ითამაშა და მოკლედ ეგეთი ამბავი. მაგრამ მოიგო ეს თამაში. ხო, მაგრად ითამაშა. იქაც იმ პერიოდში მაგარი ჰქონდა და თავიდან დავიწყოთ და ფეხბურთში როგორ მოხვედით ლოკომოტივში. მე ვიცი რომ 21 წელია თუ 22 წელია ხართ ლოკომოტივში და ერთ-ერთი პირველი დაწყება იყო თასი მოიგო რა მაშინ ლოკომოტივმა 2005 წელს. კი ბატონო. ხო, პრინციპში 2004 წლიდან ხდება ესა, 20 წელი გავიდა ეხა რაც ამ გუნდში ვარ და პრინციპში ხო, პირველივე წელიწადი წარმატებული იყო იმ კუთხით, რომ თასი მოვიგეთ და ის თამაში 2-0 დამთავრდა, ფინალში ზესტაფონს მოვუგეთ და მერე რა ქვია, იმაში კონფერენს ლიგაზე თუ აი პირდაპირ ძალიან უშნოდ გამოვარდით ბანანცთან რა. თან იქ მოიგეთ და აქ წააგეთ. ხო, თან იქ 3-0 ვიგებდით, ბოლო 5 წუთი რჩებოდა და 2 გოლი გაგვიტანეს და მერე აქ 2-0 მოგვიგეს რა და ეს ძალიან რაღაცა ძალიან დიდი შოკი იყო რასაკვირველია, იმიტომ რომ რაღაცა ესეთ რაღაცას პირველად წავაწყდით, რომ რაღაცა ამხელა გამოხმაურება მოყვა ქალაქში, ამდენი ხალხი ლაპარაკობს რაღაცა, რთული იყო ეგ პერიოდი და რა ვიცი რა, იმის შემდეგ 20 წელი გავიდა და რავი, რთული პერიოდებიც იყო ხო, რაღაცა ფინანსური კრიზისი, მერე რაღაცა ომი, აგვისტოს ომი. მოკლედ მარტივი პერიოდი არ იყო რასაკვირველია და ხა ეს ნელ-ნელა რაღაცა კუთხით დასტაბილურდა, იმიტომ რომ კერძო გუნდებსაც უკვე აფინანსებს სახელმწიფო რა და ეს რასაკვირველია სწორი მიმართულება და ამან რაღაც გარკვეულწილად სტაბილურობა მოუტანა გუნდებს რა. ხო, ნუ შუა გზაზე აღარ ჩერდებიან. ხო, იყო ჩავარდნები და აი რატო ხდება ბატონო ვექსო, აი ლოკომოტივის შემთხვევაშიც არის ხოლმე, აი ძალიან აღმა ხოლმე 5 წლის წინ, არც კი რა 5 წელი, 4 წელია გასული მოსკოვის დინამო და ის უნივერსიტეტია რო გამოთიშა ლოკომოტივმა მთელ საქართველოს გაგვახარა და ისა და ნუ გავიდა 1 წელი და გუნდი უკვე მეორე ლიგაში იყო და აი რატო ხდება? მერე ისევ კარგი გუნდი ხდება რაღაც გარკვეულ პერიოდში. ხო, ეს ისევ ფინანსურ სტაბილურობასთან არის კავშირში რა, რომ რაღაცა გრძელვადიან პროექტებს ვერ გეგმავ ფეხბურთში რა. ეგ პრობლემატური საკითხი არის და ამას ჭირდება უფრო სხვა დონის, როგორ ვთქვა, ფინანსური ზურგი, რომ შენ რაღაცა 5 წლიანი გეგმები აკეთო ამ საქმეში რა. და რაღაცა ყოველ წელს რო უყურებ შარშანდელი წელი რა იყო და მომავალ წელს გეგმავ,
რასაკვირველია გამოდიხარ იქიდან თუ რის შესაძლებლობა გაქვს და რისი გაკეთების თავი გაქვს, ასე ვთქვათ რა და აქედან გამომდინარე იგეგმება ესე ყოველი წელი და იმის და მიხედვით რა განწყობაზეც ხარ და რა შესაძლებლობაც გაქვს, იმის და მიხედვით არის ეს ყველაფერი და ეგ არის ყველაზე უფრო ცუდი და ეს სწორედ ეგ არის რომ არ უნდა იყოს რა ერთ ადამიანზე დამოკიდებული ან რაღაცა მხოლოდ და მხოლოდ რაღაცა ან მარტო სახელმწიფო პროგრამაზე დამოკიდებული. აი სხვა ის უნდა კონდეს რა ზურგი ამ ამბავს და ეს ნელ-ნელა გამოსწორდება და სწორ გზაზე დადგება მე ვფიქრობ თუ კი საქართველოში მოასპარეზე გუნდები მოახერხებენ უფრო მეტი ადამიანის ჩართვას ამ საქმიანობაში რა. რა მინდა გკითხოთ, ამ 20 წლის განმავლობაში, ასე თუ ისე ვითარდება ლოკომოტივი, ხო? იქეთ საერთაშორისო ასპარეზზე იქ ფეხბურთელები, ტრანსფერები. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პროექტი, რომელიც თქვენ ხელში განხორციელა და აკადემია, ხო, ლოკომოტივის აკადემია, რომელიც ერთ-ერთი გამორჩეულია ახლა საქართველოში. აი ეგ მოგვიყევით რა აკადემიის შესახებ და ბევრი თქვენი აკადემიის აღზრდილი თამაშობს ახლა ეს საკმაოდ ბატონო. პრინციპში ეს ამბავი დაიწყო ბარსელონასთან ურთიერთობით, ეს იყო ალბათ ეს 2005 წელი იყო, ხო ალბათ 2005 წელი იყო, სადაც რაღაც სამწლიანი პროგრამა იყო, როცა მწვრთნელი გამოაგზავნეს იმათმა და საუკეთესო ფეხბურთელი მაგალითად აკადემიის ყოველ წელიწადს მიდიოდა იქ სინჯებზე და ლევანი იყო პირველი ყენია, ვინც წავიდა, არაბიძე იყო და მოკლედ ეს რაღაცა იმ პერიოდს უკავშირდება რაღაცა როცა აი ეს ესპანელი მწვრთნელი ყავდა და აქ რო იყო ჩამოსული ველოტრეკთან რო ავარჯიშებდა ხოლმე. კი და საკმაოდ ბევრი ახალგაზრდა ფეხბურთელი მოვიდა მაშინ აკადემიაში და პრინციპში აი რაღაცა კარგი საწყისი იყო რა ეს მომენტი. მე აი ომის წელი რო იყო აღარ გავაგრძელეთ მასთან ურთიერთობა და მე პრინციპში ის ფეხბურთელებიც რომლებიც ჩვენ შემოგჭა ის ახალგაზრდები იმათთან ერთად დავიწყეთ უმაღლეს ლიგაში თამაში რა და სხვათა შორის აკადემიის ბიჭები და თავიდანვე მიეცათ მათ შესაძლებლობა რომ ამ დონეზე ეთამაშათ და სხვათა შორის აი 2012 წელსაც 17 ლამდელები რო გავიდნენ ვასილ მაისურაძის გუნდი მაშინ ნახევარი ლოკომოტივი და სადღაც 7 ფეხბურთელი იყო რომელიც ლოკომოტივიდან იყო და ხო მე 2014 წელსაც როდესაც ის იყო ევროპის ჩემპიონატზე გასასვლელი ტურნირი იყო მაშინაც ძალიან კაი გუნდი ყავდა და მაშინაც ჩვენი ძალიან ბევრი მოთამაშე იყო იქა და ძალიან უაზროდ გამოვარდით იქ რაღაც ისრაელთან ხო რა აი საცოდავი ერთ-ერთი ყველაზე საცოდავი წაგება იყო ჩვენი რაც მახსოვს დასანანი რა აი შეგვიძლია კიდევ ჩამოვთვალოთ ეგ ფეხბურთელები წერარო თქვით დაციმელიაც იყო ხო ბარსელონაში დაციმელიაც იყო კი ბატონო დაციმელია გოროზია ჯიქია ჭანტურია ცინცაძე ხო აი დაციმელია თქვი მე ჯიქია ხო ეს იყო რა ქვია პელეს ეძახოდნენ გაბაძე ხო და რა ვიცი მე შემოგვიერთდა ზარანდიაც ის ერთი წლით პატარა იყო მაგაძე და რა ვიცი რა ძალიან ესეთი იმედის მომცემი ზარანდიაც ერთ-ერთი გულდასაწყვეტი ლექსო ბატონო აი წერანს მინდოდა და ცოტა ისქენ რა ვქია დროში ისქენ მოიტან თვითონ საუბარმა უნდა კითხოთ აუცილებლად ხო ამდენ უნიჭიერეს ვინც გამოუვლია თქვენთან ხო აგერ არაბიძე ზარანდია ყენია ყველას ძალიან ვიზე გწყდებათ გული ყველაზე ძალიან ვიზე მწყდება გული ეს მე მგონი ცოტა რთული შეკითხვა არის მაგრამ
აი ვისაც ძალიან არ გაუმართლა ვიცი რა და ეს ლევანყენია. ეს არ გაუმართლა. იმიტომ რომ პრინციპში როდესაც მან დაიწყო ანუ სანამ დაიწყებდა შალკეში თამაშს დაახლოებით 1 წელიწადი იქ იყო და იქ ვარჯიშობდა და იქ ემზადებოდა რა, იმიტომ რომ 17 წლის ასაკში წავიდა რა. 17 წლის ხდებოდა მგონი რა. და ანუ კარგად მომზადებული შეხვდა იმ იმას და მაგათმა პირდაპირ დააყენა ძირითად შემადგენლობაში. და მე სადღაც მე მგონი დეკემბერში მოუვიდა ის ტრამვა რაც მე მგონი მაგათმა დააყენა და მოკლა კიდევაც რა. ხო თვითონაც ესე ამბობს. მაგათ სხვათა შორის უყოველთვის ამბობს რომ მაგათმა ძალიან ბევრი რამ გამიკეთა მე და ჩემს კარიერაში ერთ-ერთი საუკეთესო მწვრთნელი იყო, ბევრი მასწავლა, მაგრამ ნუ ის რაც გააკეთა ეხა ხო და მე როგორც ვიცი ბოლომდე ვერ შეძლო რომ მოერჩინა ტრამვა და მაინც წაიყვანეს შეკრებაზე თუ აი რაღაც ეგეთი ის იყო და ხო რაღაც ცოტა ისე აი გულდასაწყვეტი ეს არის რომ ამ ტრამვიდან პრაქტიკულად ვერ ამოვიდა რა და ისე ვერ შეძლო თამაში როგორც რასაკვირველია შეეძლო რა და სამი ოპერაცია კოჭზე ხო აქ ერთი რამეა გასათვალისწინებელი რომ ეს ყენიას ეს არ მოსვლია ან სიზარმაცით ან რაღაცა მოუვიდა უიღბლობით ეგ არის საწყენი უიღბლობით და არ ყავდა ესეთი შესაბამის კვალიფიკაციის ექიმი თუ მრჩეველი რაღაც რომ მანდ როგორ არის შეიძლება ექიმი იყო იქ იმ დროს ვიღაცა ვინც რაღაცას იძახოდა მაგრამ იქ მაინც მწვრთნელი წყვეც ხო რომ რაღაცა ან გონია რომ რაღაცას იტყუები ან რა ვიცი რაღაცა რა მოელანდა არ ვიცი ან დროზე ადრე უნდა რომ რაღაცა შედეგს მიაღწიოს და ამას თქვათ უფრო უგულველყოფს და ეგეთი ეგ სუფთა ის არის რა რაღაც პანდერი გამართლების ეს გამართლების პანდერი გახსოვს მარცხენა მცველი მაგასაც მასე გაუკეთა მაგათმა ბიჭო ნუ ახლა მაგათი დააწყებინა ტრამვირებულზე ვარჯიში. თვითონ პანდერმა თქვა, მე ლაცა იყო ერთი მაგის დროს მაგარი ფეხბურთელი. ეგეც ესე აი მას კიბეებზე გვარბენიებდა იმ სტადიონის ტრიბუნის კიბეებს, ეს რა ვქვია, კანცეს გაწყვეტავდა რა. ძალიან მაგარი იყო თავის დროზე არაბიძეს. მე ხა მახსოვს მაგის პატარაობა, უკვე 11 წლისა უკვე ძალიან მაგარი ბავშვი იყო, ყველა ლაპარაკობდა მაგაზე და ნუ პრინციპში მერეც 17 წლამდე, 18 წლამდე მაგრად მოვიდა. ნუ აი მე ერთი რაღაც გარკვეული პერიოდი გაჩერდა იქ პორტუგალიაში და არა არაბიძე ჩვენგან გადავიდა შახტარში და იყო 16 წლის იყო რა 16 წლის იყო როცა წავიდა და ისიც იქ იყო რა და როგორც კი დაიწყო თამაში პრინციპში ლუჩესკუმ დააყენა თავიდანვე და მე რაღაცა აირია რა არ ვიცი მე ლუჩესკოც წავიდა და მე გიორგის რაღაც მამა გარდაეცვალა რაღაცა ნუ პრობლემები ჰქონდა მე და პორტუგალიაში იყო რაღაცა და ეხა არის სამხრეთ კორეაში რა და რა ვიცი კი შახტარში თავიდან მაგრად დაიწყო ჯერ 19 წლამდე ლიგაში რო მაგრად ითამაშა, მე ასწიეს მთავარ გუნდში და აი მე გაჩერდა ცოტა. ლექსაბატონი და ზარანდიაზეც გითხარით ერთი-ორი სიტყვა, იმიტომ რომ არც ზარანდია იყო ესეთი რა ქვია. როგორ ნაკლები. ხო, ნაკლები. ეგეც კაი პელე უნდა ყოფილიყო რა, რომ წასულიყო ისე მისი კარიერა. იცით, აი ზუსტ მიზეზებზე ლაპარაკი მე ძალიან მიჭირს რა თუ რატო ვერ გააგრძელეს, მაგრამ მე შემიძლია ვთქვა, რომ თქვათ ზარანდია ლუკა ჩვენთან მოვიდა 35 სკოლიდან და 15 თუ 16 წლის იყო რა და ჩვენთან იყო 2-3 წელიწადი და ნუ აუც საოცრად თამაშობდა რა და ძალიან ნაკრებში მე აი 2014 წლის ნაკრებშიც იყო ლუკა და პრინციპში ჩვენ ვიყავით იმაში რა ქვია მეორე ლიგაში ვიყავით რა მაშინ პირველ ლიგაში მაშინ უმაღლესი ლიგა იყო და პრინციპში ამ ჩემპიონატის შემდეგ ლუკა ზარანდია გადავიდა გენგში და კიდე ერთი ჩვენი ფეხბურთელი ლუკა კიკაბიძე წავიდა ბასტიაში.
ანუ იმ თამაშების და გამო, რაც იქ ითამაშეს, ერთი წავიდა ბელგიის უმაღლეს ლიგაში და მეორე საფრანგეთის უმაღლეს ლიგაში რა და ზოგადად ეს ინტერესი მაშინ ახალგაზრდა ფეხბურთელებზე ძალიან მაღალი იყო და რავით, ყველას ძალიან მოწონდა რა. ძალიან უაზროდ გამოვარდით მაშინ, თალკარა იყო ისრაელთან, თან ფრეცუბაც ყოფდა და წავაგეთ რა. და მანდ რო გავსულიყავით. მე იქ 8 გუნდში ხო გავდიოდი და იქ 6 გუნდში გასვლა უკვე ნიშნავდა, ბოლო ადგილზე თუ არ გაგვიდოდი, ნიშნავდა 20 წლამდელ სამსოფლიოზე ავტომატურად მოყვედას. კი ბატონო, და აქ ზარანდიაზე რო თქვით ერთს გავიხსენებ რა, ადრეც თქვი გონი და ზარანდია და მილინკოვიჩი სავიჩი ზუსტად ერთ დღეს გაიფორმა გენკამ. ზუსტად ერთ დღეს და ეს პირველი ზარანდია წერია, მეორე მილინკოვიჩი სავიჩი წერია. ანუ ეს უფრო დიდი იმედებით გაიფორმეს. ხო, ნუ ისეთი რამე ხა იგივე ამ იმეს რა ქვია, ყენიას და ამ რაკეტიჩის მაგალითი სულ ამბობ იმას, რომ რაკეტიჩი ის ყდა სკამზე და ყენია და მატიპი სკამზე კი არა გაუშვეს იქიდან საერთოდ. კი ბატონო. ყენია და ეს კამერუნელი მცველი ლივერპულის ჟუელ მატიპი ერთად მივიდნენ. შალკეს ახალგაზრდულში ერთად მივიდნენ. ესე იყო ზუსტად კი. ლექსო ბატონო, ერთიც უნდა კითხოთ ესე, მე მაინტერესებს ძალიან რა თქვენი რეაქცია, ემოცია და ასე შემდეგ მამარდაშვილზე. თქვენი ფეხბურთელი არ იყო. მამარდაშვილი ყავდათ ათხოვარი, ხო, დინამოდან, მაგრამ ლოკომოტივში გამოიჩინა თავი, ლოკომოტივში იფრინა და გაფრინდა მერე იქეთ ვალენსიაში. ეგამდე მოგვიყევით რა, როგორ იყო, როგორ მოხდა. ეხლა საუბრობ სოფლიოს ერთ-ერთ საუკეთესო მეკარე. ჯერ როგორ მოიყვანეთ ეგ? ხო, აი ეგ ამბე მოგვიყევით რა. პრინციპში ეგ იყო ესე, რომ ჩვენ 2000 რომელი წელი იყო 19 წელი იყო მე მგონი თუ არა 2020 რო იწყებოდა იყო ისა კოვიდი ხო რა ვქვა კოვიდი დაიწყო 2020 წელს და წინა წელს ჩვენ გავედით მესამე ადგილზე ლოკომოტივი გავიდა მესამე ადგილზე და ევროპა ლიგაზე უნდა გვეთამაშა რა და პრინციპში მაშინ ესე იყო რომ ზამთრის შეკრებაზე მაშინ მოვიდა გიორგი ჩვენთან რა და პრინციპში როგორც მეორე მეკარე რა და რაღაცა თაზობოკერია იყო ჩართული ამ იმაში და მაშინ მქონდა რაღაც ურთიერთობა გიორგის მამასთან და რაღაცა მოკლედ ესე გადაწყდა რომ სადღაც ვერ თამაშობდა თუ არა თამაშებდნენ თუ რაღაცა მოკლედ მოვიდა ჩვენთან რა და ჩვეულებრივად დაიწყო ვარჯიში და მე მაგ დროს იყო ლევან კორღალიძე, ლევანი წავიდა მარტში გუნდიდან და მე მოვიდა სოსო ფრუიც. სოსო ფრუიციც რომ მოვიდა, სოსოც არაყენებდა გიორგის და მე გია რო დაინიშნა ჭიაბრიშვილი დააყენა პირველ მეკარედ და მე იქიდან დაიწყო ეს ყველაფერი რა და პირველ თამაში მახსოვს მგონი ბათუმის დინამოსთან წავაგეთ რაღაც 4-1 თუ 4-2 მესხი ორზე იყო თამაში და ცუდად ითამაშა რა პრინციპში პირველი თამაში მაგრამ ენდომერე და მე რაღაც გამოუცვლია რა და ხო მე პრინციპში იყო თამაშები კრაიოვასთან დინამო მოსკოვთან და გრანადასთან რასაკვირველია და რაღაცა მე აი ლევან სეთურიძის და კიდე იქ მე მგონი ერთი აგენტია ესპანეთში იმის მეშვეობით გავიგეთ რომ აი ეგ მოყევით რა თქმა როგორ მოხდა და რა ხო არა ჩვენ გავიგეთ ეს თვითონ გიორგისგან და გიორგის მამისგან რომ ესე დაინტერესება იყო და პრინციპში იმ წელიწადს რა ვქვა დინამო მოსკოვს და კრაიოვას რომ მოუგეთ იმ წელიწადს ვეღარ გავედით ევროპა ლიგაზე თუმცა ბოლო ტურამდე ვიყავით მესამე ადგილზე და დილასთან რომ და კოვიდი იყო და ბოლო თამაში იყო 7 თუ 8 ფეხბურთელი ვერ ითამაშა იმიტომ რომ კოვიდი ჰქონდათ და
და ნუ წავაგეთ ის თამაში და ვეღარ გავედით ევროპა ლიგაზე, მაგრამ თვითონ გუნდი იყო ძალიან კარგ მდგომარეობაში, მე წავედით ესპანეთში შეკრებაზე, მე დაგვემატა გურამ კაშია და მოკლედ დიდი გეგმები ქონდა 2021 წლის სეზონზე რა. და მამარდაშვილის ეს მოლაპარაკებები დაემთხვა ამ პერიოდს რა, როცა ჩვენ ეს დიდი გეგმები ქონდა და პრინციპში ერთი მხრივ გინდა რომ დაამთავროს სეზონი, რომ რა ვქია ლოკომოტივი გავიდეს და მიაღწიოს თავის მიზანს, მაგრამ მეორე მხრივ არის ეს რა ოქრო ფეხბურთელი, რომელსაც ახლა უძახის, რა ვიცი, ვალენსია რა, მოდი ასე ვთქვა და ლა ლიგაში უნდა გადავიდეს და სხვადასხვა არის ხო ადვილი გადაწყვეტილება, რომ იცი რა, მოდი ესე გავაკეთოთ თუ ან არ გავაკეთოთ. მაგრამ საბოლოო ჯამში ხო წავიდა გიორგი. ჩვენ მიზნებს ვერ მივახციეთ, მაგრამ გვიხარია რომ გიორგიმ თავის მიზანს მიაღწია და იქ არის სადაც ახლა არის რა. თუმცა უნდა ვთქვა რომ აი ამ გუნდითაც როდესაც თქვათ იგივე მამარდაშვილი კარში იდგა და გურამ კაშია და ნიკა სანდოხაძე და კაი დაცვა ყავდა. ყველაზე მეტი გოლი ქონდა გაშვებული იმ სეზონში რა ვქვია აი პირველ ნახევარში აი ხო რა ვიცი რა ხდება ისე რომ თლათ მაგამბავს არ მინდა რომ დავაბრალო მაგის თქმა მინდა და ბადონოლიქს აი მაგ დროს არა ცოტა იქამდე იყო დავიკაშვილიც ლოკომოტივში ეგეც დინამოდან და პრინციპში აქედან წავიდა უცხოეთში რა ლოკომოტივიდან და ნუ რა თქმა უნდა იქამდე დინამომ გაზარდა ყველაფერი და კვარაცხელიაზეც ხო არ ქონიათ აი ფიქრი რომ აი მოდი კვარაცხელიაც გამოვიყვანო არა კვარაცხელიაზე არასდროს არ ყოფილა ეგ ლაპარაკი პრინციპში არა კვარაზე არასდროს არ ყოფილა არა და დავითაშვილიც ხო ჩვენთან იყო რამდენი ხანი იყო წელიწად ნახევარი 2 წლამდე იყო ჩვენთან მე ბარსელონაში ტურნირზეც ვიყავით იმ 19 წლამდელებიც რომლებმაც საქართველოს ჩემპიონატი მოიგეს იქაც ძალიან კარგად გამოიჩინა თავი ზურიკო აუცი მაგარი გოლები გაიტანა და ხო რა ლოკომოტივი ხა როგორ რა ვთქვა რა რაღაცა ეტაპზე ბარსელონასთვის აქვს მოგებული აი ეს თამაში გავუწევთ ბარსელონასთან 2014 წელი ბარსელონაში ახლა გრიმალდო თამაშობდა და ონანა იდგა კარში და კიდევ ვიღაცები იყვნენ რა ახლა ხო და გრიმალდო ახლა ერთ-ერთი საუკეთესო მარცხენამცველია ევროპაში და მოგვიყევით აბა როგორ მოხდა ეგ საერთოდ ეგ მატჩი ხო აი ბარსელონასთან კავშირებზეც მოგიყევით ადრე ხო თქვათ როგორ დაიწყო ეს რაღაც აკადემიის თემა და ნუ ესპანეთში მივდიოდით შეკრებაზე და ჩვენი ყოფილი მწვრთნელის იმ დროს ყოფილი მწვრთნელის ჯერარ ცარაგოსას მეშვეობით მოხდა ეს ასე ვთქვათ მატჩის ორგანიზება და ბარსელონაში ლამაზიას ბაზაზე ასე ვთქვათ ქონდა ეს თამაში 19 და მაშინ ზუსტად ეს ბიჭები იყვნენ ვინც ნაკრების ფეხბურთელები იყვნენ ძირითადად ლოკომოტივის შემადგენლობაში და ხო რა ვიცი ძალიან მაგარი ემოციები იყო 1-0 დამთავრდა ეს თამაში და ბარსელონას რომ მოუგო ხო ეხლა ლოკომოტივის მთავარი გუნდი ერქვა მაგრამ ფაქტურად ლოკომოტივი 19 წლამდელებიდან იყო ლოკომოტივში 19 წლის ბიჭები თამაშობდნენ უფროსი ვაფშე საერთოდ ვინ იყო არა 19 წლამდელები ერთადერთი მე მგონი აი ესე რომ შეხედო ვინი თამაში 80 თქვა 14 ისა ნიკა სანდოხაძე მითამაშა 94-იანი ნიკა და მე მგონი ერეკლე სულთანიშვილმა რა ორივე 94-იანები იყვნენ დანარჩენი იმათი არაბიძეც იყო ძალიან პატარა მაკედან არ ყოფილა ამ ბარსელონას დაინტერესება სხვათა შორის არის სხვათა შორის არ ყოფილა და რავი რაღაც ძალიან ემოციური ძალიან მაგარი დღე იყო რა და მაშინ ვასილ მაისურაძე იყო მწვრთნელი და დევდარიანი ეხმარებოდა
ლექსა ბატონო, ისევ აკადემიას მინდა მიუგრუნდეთ. რამდენი ბავშვი ყავთ ამ აკადემიაში და ზოგადად რო გითხრათ პირობები რა, საგურამოშია ბაზა, ხო? არა. ხო, აი, მოგახსენებთ ახლა და მაყურებელმა რო გაიგოს და ეხლა ლოკომოტივის აკადემიაში არის 500-ზე მეტი ბავშვი. და გვაქვს სხვადასხვა ლოკაციები რა. ერთი პერიოდი საგურამოში იყო აკადემიის ვარჯიშებიც, მაგრამ ეს ძალიან დიდ ხარჯებთან იყო დაკავშირებული, იმის ავტობუსი, წასვლა, წამოსვლა და თან ბავშვებს ძალიან დიდი დრო ეკარგებოდათ ამ იმაში რა, არა პრაქტიკული აღმოჩნდა ეგა და ჩვენ ახლა გვაქვს თბილისში 4 ლოკაცია რა. ერთი არის რომ ძალიან პატარები 6-დან 9 წლამდე ვარჯიშობენ კიროვის ბაღში, ვერის ბაღში უბრალოდ. ასევე გვაქვს ჩვენი ლოკაცია 2 სკოლაში, თავისუფალ სკოლაში და ნიუტონის სკოლაში, სადაც 40-60 არის მოედნები და ერთი ხო დიდი ღომის ტერიტორიაზეც არის. თავისუფალ სკოლაში, რომელიც აგრარული უნივერსიტეტის და თავისუფალი უნივერსიტეტის ბაზაზეა და იქ ვარჯიშობენ 6-დან 12 წლამდე ბავშვები რა. და უკვე 11-11-ზე ვარჯიშობენ ოლიმპიურ სოფელში რა. და ხო, ესე არის ისა 6-დან 12 წლამდე ბავშვებისთვის არის ფასიანი და 12 წლის ზემოთ უკვე უფასო. ანუ უკვე ხო. კი, სხვათა შორის მაგ ხრივ ძალიან კარგად იყო ლოკომოტივი მოწესრიგებული, მე თვითონაც აი მოსწრევარ მიყვანა, მოყვანა, ასე ბავშვი ხა. ბავშვის მოყვანა, ძალიან ესე ტურნირებიც და ერთს გავიხსენებ რა, დარასელიას პირველ ტურნირზე სუპერულად რო ჩატარდა 2016-ში 8 გუნდში, მაშინ ხვიჭა პირველად გამოჩნდა, ასე ვთქვათ, მაგარდონეზე და ლოკომოტივმა ტრაბზონსპორტს მოუგო და იმას მოუგო ლეხია გდანსკს და ნახევარფინალში პენალტებში წააგო ალკმაართან და იმ ალკმაარ ჩემპიონიც გახდა და ისეთი ფეხბურთელები თამაშობდნენ, ეხლა ის ბოადუ 50 მილიონი ღირდა მონაკოში იყო. ეხლა ნახევარმა იმ გუნდმა მერე დივიზიონი თამაშა. აი ეს კოპ მაინერსი რო არის. ეს ვერ ჩამოვიდა და მაგის ძმა ჩამოვიდა. მაგარი ფეხბურთელები იყვნენ რა. ხო, ამ დარასელიას თასზე მინდა ვთქვა, რომ ძალიან კარგი ტურნირი არის რა. ჩვენ ეხლა შარშან მივიღეთ ამ ტურნირში მონაწილეობა და მე ვფიქრობ, რომ ძალიან კარგად ორგანიზებული იყო და ძალიან სწორი მიმართულებაა რა ზოგადად ესეთი ტურნირების ჩატარება საქართველოში, იმიტომ რომ და ეს უნდა გაიზარდოს, უფრო მეტი მხარდაჭერა უნდა ქონდეს, იმიტომ რომ ხა ისეთი გუნდები ჩამოვიდნენ, რომელსაც ხა ჩვეულებრივ შემთხვევაში ვერ შეხვდები და ამ ბავშვებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ამ გამოცდილების მიღება რა და ძალიან კაი ფორმატია ეს. რამდენი ბავშვი გამოჩნდა უკვე სწორად, ხო, აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია ეს საერთაშორისო ბავშვები რო იძენენ ალბათ მაგაზე მნიშვნელოვანია უნდა იყოს ახლა. და თავის ნაჭურში არ არიან. ხო, არა საბოლოო ჯამში ახლა ხო ამ ევროპის ჩემპიონატებს გვანახა ხო რომ ვთქვათ რამხელა იყო თქვა დინამოს აკადემიის როლი ხო ამ თელ ამბავში ახლა და ეგ რო არ ყოფილიყო და რა ვიცი რა უნდა ყოფილიყო არ ვიცი ლოკომოტივში იყო საგურამოში ეტოც უნდა ვთქვათ მაყურებელმა ვინც არის ის ძაღლს ერქვა ეტო და ყველასთვის საყვარელი ძაღლი იყო და ესე აი ფიგურა იყო რა ცნობადი სახე საგურამოს რა ხდება საგურამოში საგურამოში დავძინოთ რა კიდე რომ რამდენ გუნდს აქვს ბაზა თავისი ბაზა ხო საქართველოში 2-სა 3-ს ხო საგურამო კაი ადგილია ეგ გადაწყვეტილება ჩვენ სადაც 2005 წელს მივიღებთ მაშინ ლევან ყიფიანი იყო ლოკომოტივის დირექტორი და კაია რომ ეგ ადგილი შევარჩიეთ ცოტა ქარიანია მაგრამ დროთა განმავლობაში ხეებიც გაიზარდა და ძალიან ისეთ მყუდრო და კარგ ადგილად ჩამოყალიბდა. ჩვენ ახლა მან ვარჯიშობს მარტო პირველი გუნდი და გავაკეთეთ ნიუტონის სკოლასთან ერთად კერძო სკოლა, ჩვეულებრივი კერძო სკოლა,
ზოგად საგანმანათლებლო 120 ბავშვს. ეხლა არის 120 ბავშვის მიღების შესაძლებლობა და ჩვენი სურვილია და ოცნებაა, რომ აკადემიური პროცესი და სამწვრთნელო პროცესი რაღაცნაირად დავაკავშიროთ ერთმანეთს. ფაქტობრივად ეს ახალი პრინციპიატი. ახალი პრინციპიატი. ოღონდ აი როგორ ავთქვა რა, სწავლა მაინც უნდა იყოს პირველ ადგილზე რა. მიდგომა ეგ არის რა, რომ ესე იგი ფეხბურთის თამაშის სწავლის ხარჯზე არა, სწავლა პირველ რიგში და მერე თუ ვიღაცას უნდა რომ კარგ პირობებში ივარჯიშოს და ფეხბურთელიც გახდეს, კი ბატონო, ეგ შესაძლებლობებიც არის რა. ბატონო, რამდენ ძალიან ხშირად გაგვიგია და რა თქმა უნდა ესეც არის, ადრეც უფრო იყო სოციალური საკითხები, აი როცა უჭირს რა მშობელს და ბევრისგან გაგვიგია რომ აი ბავშვს ნიჭიერი ბავშვია, მაგრამ ფეხბურთზე ვერ დადის. აი თქვენთან თუ არის ამ ხრივ რაღაც შეღავათები და ზოგადად აი თქვენ რამდენად აწყდებით ამ პრობლემას და რამდენად ხშირად გაგიგიათ აი ესეთ შემთხვევები, რომ მშობელს ვერ დაყავს ბავშვი ფეხბურთზე. გამიგია რა საკვირველია და ეს ძალიან სამწუხაროა რა ზოგადად რომ ესეთი რამე ვთქვათ ეს შესაძლებლობა არ არის ხოლმე რა მაგრამ ჩვენ მე მგონი მაინც უნდა უყუროთ იმ გადმოსახედიდან თუ როგორ უნდა გააკეთო კარგი სკოლა რა და კარგი სკოლის გაკეთება რა ღირს მოდი ესე ვთქვათ და ვინ არის ამის გამკეთებელი ამის დამფინანსებელი რა და საბოლოო ჯამში ვთქვათ იგივე ამ აკადემიების ავტორიზაციის პროცესებიც არსებობს რაღაცა და ვთქვათ ამ სახელმწიფო პროგრამიდან მე მგონი 60,000 ლარს ვიღებთ წლის განმავლობაში. მაგრამ სკოლის შენახვა 1 მილიონ ლარზე 1,5 მილიონ ლარი ჯდება სკოლის შენახვა ესე როგორც არის. ანუ თუ რამე სხვა შემოსავლები არ იქნა, ვერ გექნება ესეთი სკოლა მაშინ და ეს რასაკვირველია აისახება ხარისხზე და ანუ ეხლა ვთქვათ რომ მქონდეს ეს ფული წყნარად ვიყო და ისა შეიძლება მე ფიქრა რომ სულ იყოს უფასო, მაგრამ თან ეს არ იქნებოდა სწორი რაღაცა, იმიტომ რომ ვფიქრობ რომ ეს ჩემგან დამოუკიდებლად უნდა იყოს კარგი და თვით შენახვადი უნდა იყოს ეს სკოლა რა. და ჩვენთან ეხა ვარჯიში და რაც ვახსენე 6-დან 12 წლამდე ბავშვებისთვის არის 200 ლარი რა. რაც გვესმის რომ გარკვეული რაოდენობა ბავშვებისთვის შეუძლებელია ამის გადახდა და მე მგონი 50-ზე მეტი ბავშვი არ იხდის ეხა რა ჩვენთან. თუმცა აი როგორ ავთქვა რა, აი რთული ის არის რა, რთული საკითხია სადაც უნდა მონახო რაღაცა ბალანსი ხარისხს და ფასს შორის რა და ბევრისთვის ეს გაუგებარია და ალბათ ბევრისთვის გასაგები რა და მე იმ ხარესა ვარ ვისთვისაც ეს გასაგებია რა იმიტომ რომ ხა თუ არ არის დაფი მაშინ ვიღაცა უნდა იყოს რა ვინც ამას აფინანსებს შეუძლია და კი ბატონო სპონსორი ხო მარტივად რომ ესე გამოვიდეს და ეს ხო რასაკვირველია არ არის ეს მარტივი საკითხი თუმცა მე ვფიქრობ რომ ყველაფერი ის რაც ხარისხიანი შეიძლება რომ იყოს ის რაღაცა ღირს და მე მიდის იმაზე ლაპარაკი რომ ვინ უნდა დააფინანსოს ეს რა და დღევანდელ სიტუაციაში რახან ეს დაფინანსების წყაროები არ არსებობს მშობლების დაფინანსებაც ერთ-ერთი უმნიშვნელოვანია რომ ეს ხარისხი იყოს რა ზოგადად რა მახსოვს რამდენიმე წლის წინ აი საგურამო კიდე ეს იყო შენება ასე ვთქვათ საუბრობდით ბალახის პრობლემაზე სათამაშო მოედნების პრობლემაზე და მაშინ მე მგონი ინიციატივით გამოხვედით თუ კარგად მახსოვს ესპანეთია უნდა ჩამოგეტანათ კი რაღაც თესლები და უნდა ეხლა როგორაა საქმე მაგ ეცეთ არის ეხლა ის პატარა მოედანი გავაკეთეთ სხვადასხვა ის ექსპერიმენტი ასე თუ ისე შედგა ანუ შესაძლებელია რომ კარგი დონის რა ვქვია ბალახი გააკეთოთ საქართველოში საგურამოში ეს შესაძლებელია
ეხა ერთი წლის წინ ფედერაციის პროექტი იყო და შუა მოედანი გამოიცვალა და იქ ჰიბრიდული მოედანი გაკეთდა, სადაც ეხა ნაკრებები ვარჯიშობენ და პირველი მოედანი, რომელიც თვითონ შენობასთან არის, ის გამოსაცვლელია რა, იმის გამოცვლაზე ვფიქრობთ და აი ეს არის რა. სულ რაღაცა პროცესია, რომელიც სულ უნდა განაახლოს, უნდა გააკეთო, იმიტომ რომ ეცითებდა. გასაგებია. და ეს ძალიან კარგი იქნება, რომ თვითონ აი გუნდიც უკვე წამოვიდეს რა. ამიტომ უხდება საქართველოს, კარგი იქნება, რომ ზედა ლიგებში ზუსტად ასეთი გუნდები თამაშობდნენ, რომლებიც აკვირდებიან ამ პატარებს, ზრდიან და ასე ვთქვათ, მომავალს უზრდიან რა საქართველოს რა. ხო, ეგ მე მგონი ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა არის რა, რომ რა ვქვია, აკადემიებს უფრო მეტი ყურადღება რომ უნდა მიექცეთ რა და ეს უნდა იყოს მაქსიმალურად ხელშეწყობილი და ბოლოს აი პირდაპირ ფაქტი გაქვს სახეზე, რომ ნაკრები რით არის ახლა ასე თუ ისე წარმატებული, მე არ ვამბობ რომ ახლა ციდან ვარსკვლავებს წყვეტს, მაგრამ პროგრესი ხო არის და აშკარა და ეხლა ევროპის ჩემპიონატზე ვითამაშეთ და აგე ჩეხეთთან 4-1 და აი ეს ახალგაზრდები ესე იგი ყოლია რა, სულ აქ გაიზარდნენ ეს ბიჭები ფაქტიურად რა. ხო არა, იმიტომაც ვახსენე ხა დინამოს აკადემია ხა დინამოს აკადემია მართლა გამორჩეული ის არის აკადემია ხო, მაგრამ იმათმაც ხო უნდა ითამაშონ ხო ვიღაცის წინააღმდეგ ხო, თქვა იქ საბურთალოა, იქ ლოკომოტივია, იქ რა ვიცი სხვა აკადემია. ანუ ხო და სხვა აკადემიებიც წამოვიდა ხო, ეხლა რასაც უყურებ, რომლებსაც შეიძლება თავიანთი გუნდები ჯერ არ აყავთ ამ ლიგებში, მაგრამ უყურებ, რომ ეს აკადემიები განვითარდა რა, რაღაც ვარკეთილშია აკადემია, იქ არის. მოკლედ უფრო მეტი ბავშვი არის ეხლა ჩართული ფეხბურთში, ვიდრე ეს იყო ევროპის ჩემპიონატში. შემდეგ ეს მომია საერთოდ. ეს ძალიან გასახარი ამბავია და აი ამას წინათ კიდევ ჩვენ მქონდა ლაპარაკი ამ თემამ მოიტანა, რომ აი როგორ შეიძლება რომ უფრო მეტი ბავშვი დაკავდეს ფეხბურთით რა და ერთადერთი ხა ესეთ კონკრეტული ისა რაც ვიცი არის რომ აი სკოლებში სადაც არის მოედნის გაკეთების შესაძლებლობა და ესეთი ყოფილა სადღაც 16 თუ 20 სკოლა თბილისის მასშტაბით, ხა თბილისზე ვიცი. სტანდარტული ვარდა. ხო, სტანდარტული. რომ აი თქვათ ის მოედნები გააკეთოს განათლების სამინისტრომ და თქვათ გუნდები იქირავებენ ან რაღაცა არ ვიცი როგორ შეიძლება მოეწყოს. ან და შეიძლება თვითონ კლუბებიც დაფიქრდნენ, რომ იცი რა, მოდი ინვესტიციას გავაკეთებთ და თქვათ იქაურ ბავშვებს. იმიტომ რომ ეს სიახლოვე სკოლებთან რა, ეს ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცაა და მეორე რომ ესე ახლა ჩვეულებრივად სად უნდა იპოვო ახლა მოედნისთვის ადგილი თბილისში ძალიან რთულია რა. რთულია ძალიან. ხო და ამიტომ ეგ მე მგონი ძალიან კონკრეტული და ისეთი გამოსავალი იქნებოდა რომ ამ სკოლებში ესეთ მოედნები მოეწყოს რა და თან ეს არ არის რაღაცასთან დაკავშირებული, სერიოზულ თანხებთან ყოველ შემთხვევაში არ არის დაკავშირებული. და ხო ეხლა სტადიონებზე არ არის ლაპარაკი, ჩვეულებრივ მოედნებზე, ხელოვნურ საფარიანზე, განათებით და ნორმალური გასახდელით. ხო, მარტივი ეს არა უკვე. ეცო ბატონო, ერთსაც კითხავთ და რო არ კითხოთ არ იქნება ეგ და დავასრულოთ, მე მგონი გავეტყვი ბოლოში. ქართულ საკლუბო ფეხბურთზე უნდა კითხოთ და მის პრობლემებს. ეხლა 20 წელი ქართულ ფეხბურთში ხართ, ჩახედული, შეიქმნეთ და მონაწილე. რა ხდება? აი ამ საერთაშორისო სარბიელზე რატო 2004 წლის მერე ბოლოს მე მგონი ლოკომოტივი იყო რომ არა გორის დილამ გააგდო კიდე ორი გუნდი ეგ იყო და მიჯნაზე ლოკომოტივი იყო. ხო, ნუ ერთი თამაში რო აკოვდა. მეტი არაფერი მეტი ვართ ისე სრულიად უსუსურები, ვიღაც შეგვხვდება ეს ჭეკლასის გუნდი, რაც გამიგია ეგ გუნდები რა. პირველივე წრეში გაგაგდებს და დაამთავრდა. შემოდგომა გვაქვს ანატრელი, რომ შემოდგომაზე ითამაშოთ ჩვენ. აგვისტოც. ხო, აგვისტოც კიდე. იცი
ხო, თავარი პრობლემა არის ეს სტაბილურობა რა, რაც ადრე ვახსენე, რომ კლუბებს სტაბილურად შემოსავლები ჰქონდეთ და შეეძლოთ გუნდების შენარჩუნება ისე რო არ იშლებოდეს ეს გუნდები ყოველ წელიწადს რა მოკლედ რა. ეს ისო ფინანსებამდე მივდივართ მაგიმის და რასაკვირველია ამის გამოსასწორებლად ლიგა უნდა გაკეთდეს პროფესიული ლიგა რა. რაზეც ჩვენ გქონდა ლაპარაკი ფედერაციაც თანახმარი რომ ლიგა გაკეთდეს და ბოლო ლაპარაკები რაც ქონდა დაახლოებით 1 წლის წინ 20-ვე კლუბი უნდა იყოს თანახმა პირველი და მეორე ლიგის რო ლიგა შეიქმნას რა. რაც დღესდღეობით არ არის რა ვქვია არ არიან ყველა არ არის ყოველ შემთხვევაში თანახმა ვინდა რატო არ არის თანახმა არ ვიცი დავანებოთ ამ იმას მაგრამ მოკლედ ამ იმაში ვართ გაჭედილი რომ 20 გუნდის თანხმობაა საჭირო და არ იკრიბება და ამას სჭირდება ორგანიზება რა ამას სჭირდება დრო ისე იმიტომ რომ ლიგა არის ყველა განვითარებულ ქვეყანაში ლიგა არის ის ვინც განაგებს თქვათ ჩემპიონატს და ზრუნავს კლუბების შემოსავლებზე იმიტომ რომ ამ შემოსავლების გარეშე ხარისხი არ მოვა და ჩვენ ვერ ვითამაშებთ თქვათ ევროპულ ტურნირებზე რა ეს არის მე მგონი თავარი მიზეზი და მეორე არის რომ ხო ეს თალკე საკითხია როგორ უნდა გააკეთო ესო და როგორ უნდა დააინტერესო ის კომპანიები თუ სპონსორები რომლებიც ამაში ეკიდე თალკე და ძალიან დიდი საკითხია და მეორე ის არის რომ ახალგაზრდა ფეხბურთელებს ვერ ვინარჩუნებთ და ეს მე მგონი რაღაცა კუთხით გასაგებიც არის და სწორიც არის რა იმიტომ რომ ეხლა ეს ბიჭები ეს ახალგაზრდები რო არ ყოფილიყვნენ ეხლა საზღვარგარეთ და იქ რო არ ეთამაშათ ამ შედეგს ალბათ ამეთანხმებით ევროპის ჩემპიონატზე ვერ მივახცევდით ხო ანუ ის გამოცდილება მნიშვნელოვანია რა და ნუ იქ კიპირისპირდება ისეთი კლუბი რომელსაც გაცილებით უფრო მეტი ფინანსური შესაძლებლობა აქვს და სადაც გადადიხარ სათამაშოდ იქ სხვა დონეა რა და დამთავრებული აქვს ლაპარაკი და არც უნდა რა ვქო ვინმე შეუშალო ან რაღაც ეცადო რომ იფიქრო რომ ხო მე პირიქით წამოვა საუბარი რომ აი ღუპავს კი ბატონო კი და ეს ძალიან რთული რაღაცაა და ამას არც უნდა შეეწინააღმდეგო როგორც არის ბუნების კანონია რა ეხა თუ უნდა წავიდეს და იქიდან უნდა შემოვიდეს თანხა რომ მე ისო განვითარების მეტი საშუალება და რასაკვირველია თანხების მიღება რა თანხების მიღება ეს ძალიან მნიშვნელოვანია ქართული კლუბებისთვის რომ ისევ ახალგაზრდებში ჩადო და ეხლა მაგალითად აი დინამო ხო დინამო ეხლა სალიად წავიდა ხო ნიუკასლში და ისა მე ვფიქრობ რომ აი ამ ახალგაზრდული იმითი მიმართულებით ძალიან სწორ გზაზე დგანან რა გასაგებია რომ შეიძლება საქართველოს ჩემპიონატში გავიდნენ რა ვიცი ლამის პლეიოფი მაგრამ მეორე მხრივ ხო რომ აი ესეთი ახალგაზრდები როგორც ეხა ბოლო ისა ხო სალია ხო ეხა ნიუკასლში წავიდა საოცარი რაღაცაა ხო 17 წლის ბიჭი ეს რა ვქვია და რამდენი ესეთი ფეხბურთელი ხო ანუ ეს შემოსავლები თუ გაუჩნდა გუნდს რა მე უკვე დასტაბილურება იმ ბიუჯეტის რომელიც უკვე მოგახვედრებს შენ ევროპა ლიგაზე ეს რეალური ხდება მაგრამ უნდა გქონდეს ერთი 4-5 მილიონი ევრო როგორც მინიმუმ ბიუჯეტი იმისთვის რომ წლიური ბიუჯეტი რომ იმისთვის რომ რაღაცაზე იფიქრო და ეს არ შეიძლება რომ ერთ წელს გქონდეს რა რაღაცა 3-5 წელიწადი უნდა გქონდეს ეს რომ შენ იქ მოხვდე თორე ხა ერთხელ შეიძლება რაღაცა გაისროლო მაგრამ თანამიმდევრობაც აქვს სტაბილურად კი ბატონო თუმცა აი ამ გუნდებსაც აი მაგალითად იმ ისლანდიის გუნდებს ახლა არ მომყვები რამდენი გუნდი გავიდა იქ
რაღაცა 100 კომლი ცხოვრობს იმ ქალაქში და იმის გუნდი გავიდა ევროპა ლიგის ჯგუფში რა, მესტმანაიერიო თუ რა. აი ესეთი გუნდები არიან, რომელსაც ახლა უკვე აწყობილი აქვთ ეს მენეჯმენტი და უკვე ადვილია იმათთვის რა. და აი ჩვენთან ჯერ არ აწყობილა ეს აი ხო, ეგ კიდე რა ვიცი, იმასთან არის დაკავშირებული, რომ ზოგადად სიწყნარესთან უფრო რაღაცა კონკრეტულად კონცენტრაციასთან, აი რა ვიცი რა, ეხლა სადღაც კუნძულზე ეს ძალიან რთული შესაძლებელია, მე ვფიქრობ, რა ეს რაღაც მეცხვარეების საკითხი და ეს არ ვიცი ეხლა მეცხვარეები თვითონ რა იმაზე არიან, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ისინი უფრო გაწონასწორებული ხალხია, უფრო კონცენტრირებული, რა ვიცი, თან მუშაობენ, თან თამაშობენ, წყნარად არიან. არ ნერვიულობენ. და ჩვენთან ესე არ არის. ჩვენთან ესე. აი ნერვიულობას მოაქვს ყველაფერი. არა, ნერვიულობა ძალიან რთული ის არის. მე ახალგაზრდა ბიჭები მაგასაკში ქუჩა რაღაცა. ხო, ჩვენთან ეგ ცოტა აულაგებელი თემაა. ეხსობა დოდო. მოკლედ ახალი სეზონიდან რას გველით ლოკომოტივისთან? ანუ აკადემიის ბავშვებით იქნება დაკომპლექტებული გუნდი თუ ძირითადად ესე გამოდის რა ეხა რა ესე გამოდის და ყავს ახალგაზრდა მწვრთნელი, ახალგაზრდა ფეხბურთელები და ახალგაზრდა სპორტული დირექტორი და ჩვენ ვეცდებით რომ პროცესები სწორად გავმართოთ. ეს არის ჩვენი მთავარი ამოცანა რომ ამაში დავიხვეწოთ რაც შეიძლება ესე რა პროფესიონალურად. როგორ გამოგვივა ეს აისახება შედეგზე რა და ეს ეხა რომ აი თქვათ ვიძახოდე რომ აი აუცილებლად ეხლა ჩვენი ის არის რომ ამოვიდეთ ამ იმიდან და რაღაც მე ვფიქრობ რომ უფრო მნიშვნელოვანი გეგმებია და სტაბილურობის შენარჩუნება არის მთავარი გეგმა რა ასე ვთქვათ რომ ამას განვითარება მოყვეს თორე ერთი წლით არაფერი არ ვიცი. არ გვიხსენებია და ეხლა გამახსენდა 2 წლის წინ მოხდა მაგარი ფაქტი რა, ეს ლოკომოტივი 2 გავიდა თასის ფინალში და ერთი ნაბიჯი გააკრა გადიოდა ევროტურნირებზე ხა წარმოიდგინეთ, ეგ იქნებოდა რანგით მეოთხე ლიგაში იყო მაშინ გუნდი და აი ეგ იქნებოდა სასწაული. ერთადერთხელ არის ეგეთი რამე მომხდარი, კასტილია გავიდა თასების თასზე რეალის დუბლები ფაქტიურად. ხო და მეორე იქნებოდა ლოკომოტივი. ეს სხვათა შორის კარგია ეს მეორე გუნდიც, მესამე გუნდი. ანუ 5 ლიგაა დღეს საქართველოში, ხო? და ჩვენ ვართ მეორეში, მესამეში და მეხუთეში რა. და ამითი რა ხდება რომ ძირითადად ახალგაზრდა ფეხბურთელები თამაშობენ. აი ხა მაგალითად შარშან ესეთი ის ქონდა რომ 17 წლამდელთა გუნდი წავიდა და გარდა 17 წლამდელების ჩემპიონატისა ითამაშა მეხუთე ლიგა რა. და ძალიან დიდი ის ქონდა დისკუსიები რომ უნდა წავიდეს თუ არა, ითამაშოს თუ არა, იქ რამე ფეხში არ ჩაარტყანან. მაგრამ საბოლოო ჯამში იმ გადაწყვეტილებამდე მივედით, რომ თამაშების რაოდენობა არის მნიშვნელოვანი რა. ეხლა შე რო კითხოს ეხლა კაცმა, რომ იცი რა, 17 წლის ბიჭმა რამდენი თამაში უნდა ითამაშოს ერთი სეზონის განმავლობაში რა. აი, რამდენი უნდა ითამაშოს? 40 მინიმუმ. 40. ხო და 17 წლამდელების ჩემპიონატი არის ესე იგი 10 გუნდიანი 2 წრეთ. და მერე კიდე 5 გუნდი რო რჩება თამაშობენ. სადაც 24 თამაში გამოდის, მე მგონი თუ 25 რა, 26 რა. წარმოიდგინე რომ ყავდეს თანაბარი დონის ფეხბურთელები 22 კაცი, 13 თამაში გამოსდის მთელი სეზონის განმავლობაში და ეს ძალიან თან ახლა ბოდიში იმას ვიზო ამად გუნდშიც ხო ზოგიერთები ისეთი სუსტები არიან, იმას თამაშიც ზოგჯერ არ ქვია ხოლმე. ხო და არა, რას ვიძახე, თანაბრათაც რო იყოს გადანაწ ყველა თანაბარი ფეხბურთელი რო ყავდეს და ყველას თანაბრად მისცე შანსი 13 თამაში გამოდის. ანუ შენ იძახი 40 და როგორ უნდა მიხვიდე 40 თამაშამდე თუ კი იქ რამე იტკინა ხო საერთოდ და თუნდაც მაგარი იყოს ვინდა 26-ვე თამაში 24-ვე თამაში ითამაშე რა. არ არის საკმარისი არ არის და მე ვფიქრობ რომ ესეთ ლიგებში ახალგაზრდების თამაში მიზანშეწონილია
გარკვეულ რისკებთან არის დაკავშირებული, რასაკვირველია, მაგრამ თამაშის გარეშე ფეხბურთელი რისკს ალბათ გულისხმობთ, რა ვიცი, ვინმე არ ჩაარტყას 16 წლის ბიჭს. ხო, მაგრამ ხა 16 წლის ბიჭი რა ვიცი ხა ეს ямალს ხო უყურებ. ხო, რისკი ალბათ ეგ გულისხმეთ. ხო, არა, ნუ იცი კიდე რა არის, დაგეგმარებაშია პრობლემები, რაღაც კვირის ციკლი, რაღაცა როგორ იქნება. მოკლედ ზოგჯერ ცოტა გადაღლილები არიან, მაგრამ მე მგონია რომ მაინც სწორი მიმართულება არის, რომ რაღაცა თამაშების რაოდენობა არის მნიშვნელოვანი და ეს აუცილებლად გათვალისწინებული უნდა იყოს. პრაქტიკაში ეზრდება აბა ფეხბურთელი ხა სხვანაირად. ლექსობადო, ძალიან დიდი მადლობა. ეგ თქვენ მადლობა. წარმატებებს გისურვებთ და რა ვიცი, ახლოს მომავალში იქეთ თქვენი ბიზნესის ასრულებას. თქვენც გისურვებთ წარმატებას, ძალიან კაი გადაცემაა და რა ვიცი, კაია რომ ფეხბურთის საკეთილდღეოც ხდება ეგ ამბები.